მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენი მიზანი არის რომ შემოგთავაზოთ Chevrolet Volt-ის 2012 წლიანის test drive-ი, რომელიც არის ძალიან საინტერესო მანქანა და ძალიან ეკონომიური ჩემი აზრით. მინდა რომ მოგიყვეთ მეტი ამ მანქანის შესახებ, გითხრათ მისი პლუსები, მინუსები, რატომ მომწონს ეს მანქანა, პირველ რიგში რატომ ვიყიდე ეს მანქანა, უკვე დაახლოებით 5 თვე ამყავს და ძალიან ბედნიერი ვარ, შეიძლება ითქვას. მეც მოგიყვევით ამ მანქანის, ესე იგი, ძრავზე, ხადაოიზე, სალონზე, გამავლობაზე, ბატარეებზე, რამდენად ხარისხიანი ბატარეები აქვს, რამდენად კარგი გამოსაყენებელი არის ეს მანქანა ქალაქში და ქალაქგარეთ სასიარულოდ, და ვეცდები რომ საინტერესო ვიდეო გამოგვივიდეს. პირველ რიგში შეგვიძლია დავიწყოთ ამის პულტით, რომელიც არის ძალიან საინტერესო, აქვს ელექტროსატენის შესაძერთებლის გაღების ფუნქცია, რომელიც ცხადია შიგიდანაც აქვს და ასევე აქვს ფუნქცია, რომელიც მეშვეობითაც შეგვიძლია დისტანციურად დაქოქოთ მანქანა, ესე დაქოქოთ ბრჭყალებში, ცხადია ჩართოთ მანქანა, რომ თქვათ გათბობა ჩაერთოს შიგით ან კონდენსირება ჩაერთოს და როდესაც მანქანაში ჩაჯდებით უკვე გამთბარიან გაგრძელებული დაქოქოთ. ეს ფუნქცია ძალიან კარგად მუშაობს თუ თქვენ სახლში ყავთ შეერთებული მანქანა ან კუჩის დამტენზე ყავთ შეერთებული, რადგან როდესაც გათბობასთან გაგრძელებას ჩართოთ დისტანციურთან დაქოქოთ მანქანას, თან დაიტენება და თან მოხდება ეს ყველაფერი, ისე რომ მანქანა არ დაჯდეს. დავიწყოთ სალონის შეფასება. ესე იგი, პირველ რიგში შევაფასოთ სალონი ისე, როგორც 2012 წლის მანქანას შეეფერება, ანუ ნუ ვიქნებით 2020 წლის მიხედვით შეფასებლები, რადგან ბევრად გრანდიოზული ეს შეხვარა ავტომატ. პირველი, როდესაც სალონში ჩაჯდებით, ნუ პრინციპში ეფექტური სალონი აქვს, მოდი ამით დავიწყოთ. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი რაც არის, ეს არის საჭე და ძალიან კარგი და ხარისხიანი საჭე აქვს, ეს იგი ნორმალური ხარისხის არის. ეს პლასმასი შეიძლება რომ უფრო ხარისხიანი ყოფილიყო, იმიტომ რომ ცოტათი უხეში არის, ფლადერბილი არ არის. ღილაკებს საჭე ეხება, ყველაფერი თავის ადგილზე აქვს და ძალიან კომფორტულია სამქიმიანი საჭე, რაც პრინციპში ძალიან ლამაზია. და რა ვიცი, ნასიამოვნებს დაქტოვებთ, ასე თქვა, ძალიან არაკომფორტულიც არ არის. გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, ნუ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, სანამ უშუალო პლუსებს და მინუსების, პლუსების და მინუსების შემოხვას დავიწყებ, ეს არის აი ეს სპიდომეტრის მაჩვენებელი, ეს რაღაცა ადგილი. ეს ჩემი აზრით არის ძალიან საშინელება, ანუ მე ვერ ხვდები რომელი მანქანიდან აიღეს ამის იდეა, ან აქამდე რომელ მანქანაში გამოუყენებიათ მსგავსი რაღაცა ადგილი სპიდომეტრისთვის. აი უბრალოდ გაუგებარი არის ჩემთვის საერთოდ, რატო უნდა გააკეთო ესეთი რაღაცა ფუღურო, სადაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი, ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი, რომელსაც პრინციპში ზღოლი უყურებს. და ზოგადადაც რო შევხედოთ სიტუაციას, თითქოს ელექტრომანქანები და ჰიბრიდები იქითკენ მიყავთ, რომ უნდა იყოს განსაკუთრებულად გამორჩეული ჩვეულებრივი მანქანებისგან, ჩვეულებრივი მანქანებისგან, რაც ჩვენთვის გაუგებარია. ესე ჩვეულებრივი მანქანა არის, უბრალოდ რაღაც თანამედროვე ემით რო ვთქვათ ელემენტები აქვს. რატომ უნდა იყოს თქვათ ეს ტორპედო და იგივე ეს სპიდომეტრების, სპიდომეტრის მაჩვენებელი ამდენად განსხვავებული, ჩვენთვის გაუგებარია. ანუ მახინჯია პირდაპირ თქვათ, მაგრამ პრინციპში ყველაფერს გვიჩვენებს. აქ არის ბატარეის რამდენ კილომეტრზე, რამდენ კილომეტრს გაგვატარებს, ანუ რა დონეზე არის დამუხტული მაგის მაჩვენებელი, გვიჩვენებს ბენზინს, გავლილმანძილს, ნუ ორი ტიპის, ესე იგი, მთვლელი აქვს, ზეთის პროცენტულობას გვიჩვენებს, ანუ რამდენი პროცენტი აქვს დარჩენილი, ესე იგი, დრო ჩვენ ზეთს რომ ვამუშაოთ, იმიტომ რომ აქვს სხვანაირი ზომება ზეთის ცვეთა, გვიჩვენებს საბურავების დაბერვის, ვთქვათ კილოპასკალებში რა დონეზეა საბურავები დაბერილი, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბევრ მანქანას ეს არ აქვს, საერთოდ საბურავზე გვიჩვენებს. ნუ რა ერორებს გვიჭერს მანქანას, რა დიაგნოსტიკასაც ავით აქვს, და ნუ ნავიგაცია ჩვენთან საქართველოში არ მუშაობს, შეგვიძლია ორღება არც გავამახვილოთ.
რომ გადავიდეთ დანარჩენზე, ეს მარცხენა მხარეს და მარჯვენა მხარეს, ეს ნატრისფერი პლაზმას პრინციპი ძალიან ლამაზია და მასალასაც ნუ არა უშავს, ნორმალური მასალა არის. ერთადერთი რაც შეიძლებათ რომ უფრო ხარისხენი გაიკეთებინეთ არის აი ეს პლაზმასი, რომელიც არა ეს კაი არის პრინციპი. ვერაფერს იტყვი ამაზე ვერაფერს იტყვი. აი ეს პლაზმასი გაიკეთებინათ უფრო ხარისხიანი, იმიტომ რომ როცა ხელს მოკიდებ შეიძლება ისი ხელი გაიჭრას, ესეთი უხეში არის. ეს რომ გაიკეთებინათ ისეთივე ხარისხის როგორიც არის აი ეს და მთლიანი ტორპედო, რასაც ქვია soft touch material, იქნებოდა ბევრად ხარისხიანი და ბევრად ლამაზი ჩემი აზრით და მანქანას ალბათ დაჯდებოდა საერთო ჯამში, რომ უკანასაც წინას რომ შეეცვალათ $100 ძვირი და ეჭვმეპარება რომ იმეს $100 დაეზოგა. დანარჩენი აი ეს ასე თქვა სიჩქარეში გადამრთველი მომწონს ძალიან, ძალიან ხარისხიანი არის, ანუ გარედან რომ შეხედათ შეიძლება ორლარიანი პლასმასი გიგოგოთ, მაგრამ როგორც კი ხელს მოკიდეთ მიხვდებით რომ ძალიან ხარისხიანი მასალებიდან არის გაკეთებული და ფული აქვს დახარჯული, მოკლედ რომ ვთქვათ, რაშიც რაღაც პლუს ერთი ქულა ჩემგან. სიდენიები, ანუ სავარძლები ქართულად არის ძალიან ხარისხიანი. ყავის არის დახვეტილი ყავი არის და კომფორტულია მეტნაკლებად, ანუ უფრო კომფორტულებით მინახავს 2012 წლიან მანქანებში, მაგრამ ესეც ნორმალური არის. თან გავითვალისწინეთ, რომ ეს მანქანა ახალი ღირდა დაახლოებით $40,000. $40,000-ად 2012 წელს შესაძლებელი იყო, რომ ადამიანებს ეყიდათ სულ ახალი, ანუ 2012 წლის Mercedes-ის C-კლასიან BMW-ს, მესამე BMW-ს, მესამე სერია, რომელშიც ბევრად ხარისხიანი საჭე, სავარძლები, ტორპედო და სხვა დეტალები დაგვხვდებოდა. მაგრამ ნაკაც არ მოჟმოტეს და ეს სავარძლები ნორმალურია, არის შერულიტები, რომელსაც ნაჭრის სავარძლები აქვს და ის არის აბსოლუტური კატასტროფა და არის კიდევ სავარძლები, რომლებიც არის თეთრი, კრემისფერი და ასე შემდეგ და ეგენი აბსოლუტური კატასტროფაა. შავი სალონი არის იდეალური ამ მანქანისთვის, მე თუ მკითხავთ, ნუ შავი შავში. და პრინციპში იმიტომ დაზოგეს ფული, ანუ ესეს რო დავასხმად ბარემ და არ გამოგივიდეს რომ უბრალოდ რაღაცას ვერჩით ჩვენ შევროლეტს, იმიტომ დაზოგეს ფული რომ ამ მანქანის თავარი რა ჩაითო, ამ მანქანის თავარი ღირებულება არის ბატარეები, ანუ რეალურად თქვენ თუ ამ მანქანის ბატარეები დაგიზიანდებათ, ფულის ხო ყველა ბატარეა ერთად რომ მოკვდეს, $40,000 თურის მანქანა $35,000 ღირს ცენტრში, რომ ეს ყველა ბატარეა ახალი ჩააყენო. მაგრამ საბედნიეროდ ყველა ერთად არ ხდება. ზოგადადაც უკდავი ბატარეები აქვს, ცოტა ხანში გეტყვით, რატომ აქვს უკდავი ბატარეები Volt-ს. არ ხდება ეს ბატარეები, შესაბამისად არც მოგიწევთ არასდროს მაგთან ხის გადახდა პრაქტიკულად. ნუ 10 და 15 წლის მერე როცა ეს მანქანა ძალიან დიდი სლოვანების იქნება, მერე რა მოხდება, კაცმა არ იცის. შეგვიძლია გადავიდეთ, ესე იგი, სხვა დეტალებზეც. ნახე რა ქნა. ალეა. შეგვიძლია გადავიდეთ სხვა დეტალებზეც. კერძოდ მიმოვიხილოთ, ვთქვათ, ტორპედო ერთი შეხედეთ, ნუ ეფექტური არის რაღაც. გრანდიოზული არ არის, მე თუ მკითხავთ. აი ეს ამოწეული ადგილები საერთოდ ვერ ხვდები რა ფუნქციას ასრულებს. გონია რომ რაღაც ჩასადები უნდა იყოს, სათავსო უნდა იყოს, მაგრამ უბრალოდ ვიზუალისთვის არის და მე პირადად არ მომწონს, იმიტომ არ მომწონს, რომ ეს ყველაფერი, ანუ ტორპედოს იმენა და ამაღლებს, რომ ოდესაც მანქანა გაქვს მორგებული და ესე იგი ჩავარდნილი ზიხარ, ანუ კომფორტულად ზიხარ, რასაც მე ვეძახი, ძალიან რთულია რომ ახლო მონაკვეთში ხედავდე გზაზე რა ხდება და ამ მანქანის იამების არიდება არის პრაქტიკულად შეუძლებელი რა. რამდენი ხანი ეს მანქანა მყავს და ნუ ეს დათმა გამოვიტანე, ეს მაგას მაიმუნობები ვარ კონდეს, შეიძლება უფრო კომფორტული იქნებოდა. ამ დანარჩენი შეგვიძლია გადავიდეთ, ნუ ფანჯრები 4-ვე ელექტრო ვარი, მაინც მოდი თქვა, იმიტომ რომ ძალიან ამ ფასის ძალიან ნუ შეგვიძლია გადავიდეთ სხვა დეტალებზეც. ნუ ელექტროს შუშები როგორც გითხარით 4-ვე ელექტრო ვარი, იმიტომ რომ ზოგიან ფასიან მანქანას უკან არ აქვს ხოლმე ელექტრო შუშები და წინ აქვს, ამას 4-ვე აქვს, ძალიან კომფორტული არის, კარგი. რატვინი მან ბიჭო. ნუ 4-ვე შუშები ელექტრო არის, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ზოგ ამფასიან მანქანას
არა აქვს ეს უკანა მხარეს ელექტრო და წინა მხარეს ელექტრო აქვს, მაგრამ ძალიან უცნაურია ჩემთვის. ეს მანქანა ღირს დაახლოებით 7000-დან, კარგი რომ იყიდოთ 7000-დან 8000 დოლარამდე. არ არის რესტაილინგი და ზოგი რესტაილინგს აწყიდი სამფაში, ნუ ბევრი ყიდი სამფაში რესტაილინგს. This OnStar system is version 8.0. Continuing with this operation will change the settings of your OnStar system. Thank you. One eternity later. მოგეთ კიდევ ერთი რაღაც სასაცილო ფაქტი აღმოჩნდა მანქანაში. არ ვიცი რატო პირველად მოხდა ესეთი რაღაცა, ეს OnStar-ი რომელიც არის მანქანების რაღაცა უსაფრთხოების სერვისი ამერიკაში, ვერ გავაჩერეთ რა. შეიძლება ეხა ალაპარაკდეს, არ ვიცი. მაგრამ ფაქტია ზმის გაჩერდა. შეგვიძლია გადავიდეთ მულტიმედიაზე. მულტიმედია არის პრინციპში ნორმალური, მაგრამ აქვს თავისი მინუსები, რაც ძალიან არ მომწონს, ასე ვთქვათ. ერთ-ერთი ესეთი მინუსი არის ის, რომ აი ეს touch, ეს ღილაკები ყველა რასაც ხედავთ, ხო? მილიონი ღილაკი არის, ხო? 30 ცალი არის, მე მგონი. არის ყველა touch-ი, რაც აი ჩემთვის არის კატასტროფა, საშინელება არის, იმიტომ რომ ნუ რაღაც ისეთი touch-ი რო იყოს, რომ iPhone-ს და Samsung Galaxy-ს touch-ს გავდეს კიდე ხო, მაგრამ შე რო დააჭიო და სადღაც გადახვიდე, პრაქტიკულად უნდა ჩათხარო თითი პლასმაში და შეიძლება თითი მიალეწო ზემოდან, ხო? რაც ძალიან არ მომწონს. მე ახალ ვოლში ეს გამოსწორებულია და ისე ცოლები ღილაკებზე არის გადაყვანილი. ძველში ეს არის ბევრს მოსწონს, მაგრამ ჩემთვის მიუღებელია. კიდევ ერთი მიზეზი, რატომაც ეს მიუღებელია ჩემთვის არის, რომ იმისათვის, რომ აი ეს კონდენსიონერის ვენტილატორის დაბერვის სიჩქარეს აუწიო, 500 ჯერ უნდა დააჭირო ამ ღილაკს, ანუ ხო შეიძლებოდა რომ გაეკეთებინათ, რომ აი ეს გაგეცურებინა, გამოგეცურებინა. ანუ პრინციპში ეს არის, ნუ მთელი სალონი, ამაზე მეც ვეღარაფერს ვეღარ შემოგთავაზებთ. ნორმალური სალონი არის ერთი სიტყვით რომ ვთქვათ. ამ წლოვანების სხვა ბევრ მანქანას ჯობია, მაგრამ ისევ და ისევ რომ ვთქვა, ამ ფასში შეიძლება და უფრო ხარისხიანი სალონი გაეკეთებინათ. მაგრამ მოდი ისიც ვთქვათ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ამ მანქანის ბატარეები ღირს ძალიან ძალიან ძვირი, ანუ ქარხული წარმოება ძვირი უჯდებათ, ეს არის თავარი კომპონენტი, რაც აძვირებს ამ მანქანას. ბატარეებზე რომ გადავიდეთ, მე უკვე ვთქვი, რომ ამ მანქანის ბატარეები არის უკვდავი, რასაც განაპირობებს ანტიფრიზები, ძალიან ბევრი ბალონები რომ აქვს კაპოტის ქვეშ, რომ ეს ანტიფრიზები უნდა აკონტროლო. ეგ ანტიფრიზები არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ ეს აკუმულატორები, ანუ ბატარეები გაგრილდეს და გათბეს, შესაბამისად გააჩნია ამინს. ეგ არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ ეს აკუმულატორები არ გაფუჭდეს. ამის გამო დადის ლეგენდა, რომ ვოლტის აკუმულატორები არის, ნუ ელემენტები არის უკვდავი, ასე ვთქვა. რა და პრინციპში ეგრეც არის, ანუ 8 წელი არის ახლა, რაც ჩემი ვოლტი გამოშვებულია, 2012 წელს გამოვიდა. ეს არის 2020 და პრაქტიკულად ზუსტად იგივე კილოვატ-საათებს გადის, რასაც გადიოდა ქარხიდან გამოსვლის დღეს. ნუ შეიძლება რამდენიმე 0.1 კილოვატი ან 0.2 კილოვატი კონდეს დაკლებული. აი მაგალითად დღეს ნორმალური ამინდია 17 გრადუსია, უკვე 52 კილომეტრი მაქვს გავლილი, თან კონდენსატორის ჩარჩული მქონდა ერთ მომენტში და 8 კილომეტრი მაქვს კიდე დარჩენილი. უფრო ეკონომიურად რომ მეღო შეიძლება 65-70 კილომეტრი ავსულიყავი, რაც პრინციპში ძალიან ნორმალური არის ამ მანქანისთვის. ანუ პრაქტიკულად თქვენ მიდიხართ სახლში ყოველ საღამოს, შეგიძლიათ თუ პირველ სართულზე ხოლმე პირდაპირ კაბელი, ესე იგი დამტენი იმ სიგრძე არის, რომ პირდაპირ დამტენი ფანჯიდან გამოიყვანოთ და შეიართ მანქანაში დატენოთ, დილით დატენილი დაგხვდებათ. თუ მაღალ სართულზე ხოლმე ჩამოიყვანოთ ეს კაბელი, ანუ გადაყვანი იყიდოთ სათადარიგო კაბელი თუ რა ვიცი რა დავარქოთ და იმის დააგრძელოთ ეს თქვენი დამტენი და ტიპს ჩამოიყვანოთ იქამდე, სადაც მანქანას აყენებთ ხოლმე და ისე დატენოთ. და მეორე დღეს იმდენი კილომეტრი რჩება გასავლელი, რომ მთელი დღე შეგიძლიათ
პრაქტიკულად უფასოდ, ხო, ანუ რამდენიმე ლარი კილოვატ-საათი მოიხმართ ეს მანქანა, პრაქტიკულად უფასოდ იაროთ 60-70 კილომეტრი. Ну, ცხადია თუ ძალიან ძალიან ცივა და მინუსებში არის ტემპერატურა ან 0-თან ახლოს, ეს მანქანა გაივლის დაახლოებით 40-45 კილომეტრს, ისიც თუ სავარძლების გათბობას გამოვიყენებთ და არა ჩვეულებრივი გათბობას, ჩვეულებრივი გათბობას შეგიძლიათ ჩართოთ მომენტებში. მაგრამ ну ნორმალური ასე ვთქვათ მანძილი არის ელექტრო მანქანისთვის, რომელიც бенზინზეც მუშაობს. ეხლა რაც შეეხება იმ მომენტს, როცა ეს ბატარეები დაჯდება და მანქანა გადავა бенზინზე მუშაობაზე, ეს მანქანა არის ცოტათი განსხვავებული ჰიბრიდებისგან. განსხვავებული არის იმით, რომ ამ მანქანის ძრავს არ აქვს მექანიკური გადაბმა, ესე იგი ხიდთან, ასე ვთქვათ, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს რავი მუშაობს ძალიან მარტივად, რო თქვათ, როგორც დვიჟოკი. ანუ, როდესაც მანქანა დაჯდება, ეს რავი ამოიქოქება და ისევ ამ ბატარეის ტენის, როცა რამდენიმე კილომეტრის სამყოფს წამოტენის გაითიშება, მანქანა აგრძელებს სიარულს ისევ ელექტროზე, მერე ისევ დაიქოქება და ესე იქოქება ქრება. ძალიან დიდი მინუსი, რაც აქვს ამას, არის ის, რომ ყინვაში, როდესაც ეს ამხელა ძრავი დიდი ძრავი არ არის, მაგრამ 1-4-იანი ძრავი მაინდამაინც პატარა არ არის. ეს ძრავი რომ ამოიქოქება, ხო? ბრუნებს იჭერს მაღალ აბაროტზე, იმიტომ რომ ბატარეები მალე დაქოქოს და გაყინული ძრავი მუშაობს გათხრილ გაზზე, ასე ვთქვათ რა. და ჩემი, ანუ ისეთი რა კარგი გამოდის ხოლმე მანქანიდან და სხვა ყველა ბოლტზე ეს არის, გეგონება რომ რაღაც შევა პორშინები და ისინი ამოხტეს ძრავი და დაილეწოს ძრავი, მაგრამ ნუ ფაქტია რომ რაღაც ლებია მუშაობს, გათხრილი აქვს ალბათ შეროლეც ეს ასე ვთქვათ მსგავს დატვირთვაზე, მაგრამ რო გახურდება უკვე ძრავი, მერე იდეალურად მუშაობს. წვის კუთხით ძალიან ეკონომიური არის ეს ძრავიც, 5-6 ლიტრას ყავს ნორმალური სიარულით, რაც მე მგონი მისაღები არის, როგორც ვთქვი პრიუსებით დაახლოებით ეგრე წავს, თუ ძალიან არის გორავე. ერთადერთი ცუდი ამ მანქანას აქვს ის, რომ ტრასაზე იმაზე მეწვავს ვიდრე ქალაქში. ანუ თქვენ თუ 80-90-100-110-ით ტრასაზე ეს ბატარეებს საკმაოდ სვამს, რაც ნიშნავს იმას, რომ მეტი დატვირთვით უწევს ძრავს მუშაობა, შესაბამისად მეტ ბენზინს სვავს, დაახლოებით 1 ლიტრი არის ხოლმე განსხვავება რა, შეიძლება 7 ლიტრი მაქსიმუმ, აი ეს გაზგათხრილი თუ ივლით მაქსიმუმ 8 ლიტრი დაგიწვათ ტრასაზე. ძალიან საინტერესო ფუნქცია რაც ამ მანქანას აქვს არის აი ეს L-ი, ანუ აქ აქვს დედა L-ი. ეს L-ი რეალურ მანქანებში, რომელსაც ჩვეულებრივი ბენზინის ძრავები უდევს, ისეთები რომელსაც მექანიკური გადაბმა აქვს მანქანასთან არის, ესე იგი ბრუნ, ესე იგი პირველი მეორე თირო იაროთ. ზოგი მანქანაზე მარტო პირველი არის ხომ არ მარტო მეორე, ნუ გააჩნია მანქანას სხვა და გააჩნია სკარტი მიდიხართ. ეს არის იმისთვის იმ მანქანებში რომ თქვა დაღმართდე რომ ჩამოდიხართ, დრავის მოახდინეთ დატორმოზება. ამ შემთხვევაში ეს არის ჩვეულებრივი პროგრამა, იმიტომ რომ არანაირი ეგრეთ წოდებული კაროკა, ანუ სიჩქარეების გადამრთელი კოლოფი ამ მანქანას არ აქვს. აქვს მხოლოდ რედუქტორი და დიფერენციალი, რითიც იმართება ორი ბორბალი, რომელსაც ცალცალკე ძრავები აქვს. ეს არის ჩვეულებრივი პროგრამა, ანუ აქ რო გადმოვაგდებ ახლა მე და ძრავი ატორმუზებს და სიჩქარეები მარტივად იკლებს, სწრაფად იკლებს, არის ჩვეულებრივი პროგრამული უზრუნველყოფა, ისეთივე პროგრამული უზრუნველყოფა, როგორც არის აქ drive mode-ში სპორტ რეჟიმი ან mountain mode-ი. სპორტ რეჟიმზე მინდა ვარცხოთ, თქვა სპორტ რეჟიმი არაფერ ცხენიზალებს არ მატებს, როგორც ვიცი 159 ცხენიზალა აქვს ამ მანქანას, როდესაც დატენილი არის ბატარეები, თუ არ ვშვები 99-ზე ჩამოდის, ზუსტად არ მახსოვს, როდესაც ბატარეები ჯდება და ძრავზე გადადის. სპორტ მოუჩი როცა გადააგდებთ, ერთადერთი რაც ხდება არის ის, რომ ესე იგი პედალი, ანუ გაზის პედალი ხდება უფრო ასე ვთქვათ აქტიური, ანუ უფრო რესპონსივი ხდება, უფრო მარტივად, ანუ რაც უფრო ოდნავ დაჭრადაც კი რეაგირებს, ქართულად რო ვთქვათ, რაც პრინციპში არ ვიცი, შეიძლება გამოგადგეთ ამ მანქანით გაზავობას არავინ არაპირებს, მიუხედავად იმისა, რომ 8.9 წამი აქვს საჩქარება და ბევრ სხვა მანქანას გაასწრებთ ქალაქში. ყოველ შემთხვევაში 0-დან 60 კმ/სთ-მდე ძალიან ბევრ მანქანას გაასწრებთ ქალაქში, რაც პრინციპში ძალიან კომფორტული არის ბევრ მომენტში, ასე ვთქვათ, და აგონებზე გასვლისასაც კი.
რაც შეეხება ესე ვთქვათ mountain mode, mountain mode-ზე რამდენიმე სტუდი გეტყვით, mountain mode-ი ამანქანებს არის, ესე იგი, როდესაც ბატარეების აქ ხედავთ, თქვენ ბატარა განყოფი არის, ეს არის ნახევარს ფუთითებს, მანდარის ნახევარი ბატარეების, ეგ როდესაც მაგას ჩამოწდება ბატარეების მაჩვენებელი და mountain mode-ში გვექნება გადართული, ამოიქოქება ძრავი და ეს ძრავი დაიწევს ელემენტების ტენბას, ასე ვთქვათ. ეს ხშირად ამას ამსგავსებენ ხოლმე ახალი ვოლტების hold რეჟიმთან. Hold რეჟიმი არის, ну, სა hold დააჭერ ბატარეებს, ესე იგი, შეგინახავს, ანუ ეგრევე გადაიწება ძრავზე მუშაობაზე და ბატარეებზე აღარ იმუშავებს მანქანამდე და დაგეზობება ბატარეები. ეს გამოიყენება იმისთვის, რომ მაგალითად თქვენ თუ გიწევთ მაღალი ასე იგი აღმართების გავლა, მაგალითად გირობითად ბატარეები შეგიძლიათ მაგდროს დაზოგოთ ძრავით აიაროთ და ბატარეები გამოიყენოთ, რომ დაღმართიდან სწორგზაზე მიიხართ უფრო ეკონომიურად ივლით. Mountain mode-ის ჩემი პირადიაზე დაახლოებით იგივე არის, უბრალოდ განსხვავება არის ის, რომ ნახევარს სანამ ჩამოსდება მანამდე mountain mode-ი არ ირთვება, ირთვება მხოლოდ მაშინ, როდესაც ნახევრის ქვემოთ არის ან ნახევარზე არის ელემენტების, ასე იგი, ამპერ საათები დარჩენილი. ну, в принципе, საინტერესო ფუნქცია არის, ბევრი იყენებს და უფრო ეკონომურად დადიან. ერთი რაც შემიძლია თქვა, ну, ძალიან ბევრი ადამიანი იძახის, რომ როდესაც გადართული გაქვთ L-ში და L-ით დადიხართ, ხო? თუ შევრულეთ იძახის, რომ 60 კილომეტრი შეუძლია ამანქანას გაიაროს საშუალოდ, 10 კილომეტრით ბევრს გადიან ეს ადამიანები L-ში გადართულით. ну, არ ვიცი, მე ესე არასდროს არ მიტარებია, შესაბამისად ვერ გეწყვით. ну, в принципе, შეგვიძლია ცადოთ თუ იმას ყავთ ვოლტი ან თუ აპირებთ ყიდვას და გაიგებთ სხვა კუთხით, ისედაც ძალიან კარგად და ძალიან ნორმალურ კილომეტრებს გვატარებს ვოლტი. ეხლა მოვედით ჩვენ დამტენთან, შეგვიძლია შევაერთოთ, დავტენოთ ჩვენი ვოლტი. ორი სიტყვით მინდა რომ გითხრათ აი ამ დამტენზეც. ესე დამტენები უკვე ისეთ რომ ძალიან ბევრგან არის, ასე ვთქვათ, თბილისში არის კიდევაც აპლიკაცია სპეციალური, ესე იგი, e-space-ი ქვია, შესაძლოა შეგვიძლია შეხვიდეთ GPS-ი ჩართოთ და რუკაზე ნახოთ რომელი მადგანი არის თავისუფალი და რომელი დაკავებული და მაგის მიხედვით გადაწყვიტოთ რომელ დამტენთან მიხვალთ. მე ვნახე რუკაზე და მიჩვენა რომ ეს დამტენი არის თავისუფალი, შესაბამისად მოვედი აქ, შევაერთებ ჩემოც გარე დამტენით და დაახლოებით 2 საათ ნახევარში დაიტენება სრულად, დაახლოებით 10 კილოვატ-საათს წაიღებს. ერთი ნიუანსი რაც მინდა რომ გაითვალისწინოთ არის ის რომ ზოგ დამტენს აქვს რაღაც სხვანაირად არის დაპროგრამებული და იმისაც რომ ჩართოთ დააკლიკოთ და აქ დააჭიროთ ჩართვას ასე თქვა და ხუთეთს ჩამოგაჭრით და მხოლოდ მაგის შემდეგ ჩაირთვება ამ დამტენზე ვიცი რომ ეგრე არ ხდება. კაპოტის ახთა არის მაგარი ჩალიჩი, ანუ ხელი უნდა შეთხარო აქ და ეს ჩალიჩი რომ დაიღოს. კიდევ ერთი დიდი მინუსი აქვს ის რომ штирზე გააკეთეს კაპოტის ახტა იმის მაგრად რომ ავტომატური ყოფილიყო, ან 15 ლარი დაძლოგა შევრულეტის ქარხანამ, რაც ძალიან სასაცილოა. ამ ფასიანი მანქანისთვის რომელიც 40000 დოლარი ღირს ახალი. ეს არის ამანქანის ჩაულებრივი ძრავი, ანუ არაფერი გრანდიოზული აქ არ არის, 1.4 ლიტრის ძრავი არის. როგორც ხედავთ, ადეს მტვერი, იმიტომ რომ არ გამირეცხია დიდი ხანია. და არ დაკოქილა ძალიან დიდი ხანია, რაც პირდაპირ მეტყველებს იმაზე, რომ ამ მანქანის მფლობელები ძალიან იშვიათად მიდიან იმ კონდიციამდე, რომ დაიქოქოს ძრავი, იმდენად კარგ რაოდენობის კილომეტრებს გატარებს დატენვის შედეგად. ძალიან სასილო ფაქტი, ლოგო კინაც კი გაჩნდა ძრავთან, იმის გამო, რომ ძალიან დიდი ხანია არ დაკოქილა, შეგვიძლია მოხსნათ და სადმე სხვა გავუშვათ, ისე მოყვათ. ეს დიდი ბლოკი ასახელოთ არის ინვერტორი, რომელიც პასუხისგებელია ბორბლების წინ და უკან ტრიალზე. მნიშვნელოვანი დეტალი, ანუ ერთადერთი საინტერესო დეტალი, რაც ამ მანქანაზე მე შემიძლია გითხრათ არის ის, რომ აი ეს ანტიფრიზის ბალონები უნდა აკონტროლოთ ძალიან ყურადღებით, რადგან სწორედ ეს ბალონები არის პასუხისგებელი იმაზე, რომ ბატარეები არ გაფუჭდეს. მანქანის საბარგული არის ძალიან საინტერესო, ძალიან ტევადი, რადგან ის არის hatchback-ი, გვაქვს ძალიან ფართი საბარგული, შეიძლება ეს კამები წინ გადავიდეთ და მერე შეიძლება, ну, პრინციპში 2-3ჯერ მეტი რამ ჩატიოთ და წაიღოთ პირობითად, თუ ქალაგარეთ მიდიხართ ან თუ გადაბარგებას ახდენთ ერთ სახთან მეორეში ან ნებისმიერ სხვა მიზნით.
ამის ქვემოთ სანტარიკო საბურავი არ გვაქვს, გვაქვს თავისი ნასოსი, რომელსაც აქვს ბალონი, რითიც შეგვიძლია საბურავის დაწებება. ანუ აქ უნდა იყოს თავისი ორიგინალური დამტენი. ნუ მე მაქვს აქ სპეციალური power bank-ი, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია აკუმულატორი წამოვტენოთ. დაგვიჭდება, აქ არის აკუმულატორის პლუსი და მინუსი. ამაზე შემდეგ თალკე ვიდეოს ჩავწერ, აუცილებლად თუ დაგაინტერესებს დაწერეთ კომენტარებში. Ну, в принципе, есть არის საბარგულზე, რაც შემიძლია თქვა. Моди გავიდეთ ახლა ტრასაზე და ცოტა ჩავაფაროთ, გავიგოთ რა შეუძლია ამ ესეი ბატარეებს. როგორც ბროშურიდან ვიცი, 8 წამში იღებს 100 კმ/სთ, მაგრამ 0-დან 60 კმ/სთ-ამდე დაახლოებით ბევრად სწრაფად ჩქარდება. მერე უჭირს, ასე ვთქვათ. ერთი პლუსი რაც ბატარეებს აქვს, ანუ ზოგადად ელექტრომანქანებს აქვს, არის ის, რომ ცხენის ძალები თუ გვაქვს, მაგალითად 159 ცხენის ძალა, ეს ცხენის ძალები გვაქვს მომენტალურად, ასე ვთქვათ რა. რაც ნიშნავს იმას, რომ აი თუ ფოლობრივი бенზინის ძრავის შემთხვევაში თუ რაღაც დრო ჭირდება აჩქარებას, აქ როგორც კი დააჭერ პედალს, მომენტალურად ბოლო სიჩქარზე ტრიალებს ბორბალი. რაც რატო ამის გამო არის სწორედ ძალიან სწრაფები რომ არის ელექტრომანქანები. გავიდეთ და ჩავაფაროთ, აბა. აი როგორც ვთქვა, 60 კმ/სთ-ამდე ნორმალურად აჩქარდა. სიარულითაც კარგი მანქანა არის, ცუც ვერ იტყვი, არის ტონა 700, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ დაკრული არის ტრასაზე. აი ჯაგრას ჯიგარი გადარბის ტრასაზე. ავაკაპოდეთ. დაკრული არის ძაზე ძალიან, თან აქვს განიერი ბორბლები, იმიტომ რომ ეს ზონა ათრიოს, ცოტა უფრო ნაკლებ წონიანი რო ყოფილიყო ეს მანქანა, უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ეს ამ წონის ტრევაც არ უჭირს. ამგონებზე ძალიან საინტერესო და სახალისო არის ამ მანქანის გახვლა. ტრასაზე ნამდვილად არ მოგაწყენთ თავს. და ქალაქში პრინციპში შუქნიშნებზე და ვთქვათ გასწრების დროს ძალიან მარტივად აულით გვერდს ნებისმიერ მანქანას. ბევრ სწრაფ მანქანაზე მალეც კი იღებს ადგილიდან, ნუ მარა ცხადია, რამდენიმე წამში ის მანქანები აუცილებლად წამოეწევიან. შეგვიძლია კიდევ ერთხელ ჩავაჭიროთ 60 კმ/სთ, 70, 80, 100. ანუ კარგი ის არის, რომ 100-ის მერე დაახლოებით 160-მდეც იგივე ტემპით ჩქარდება და ძალიან არ უჭირს მანქანას. 22 კილომეტრზე იყო დატენილი, ცოტა ხანი მქონდა შეერთებული და უკვე 6 კილომეტრი მოაკლდა, იმიტომ რომ ჩაფარებული ჰქონდა დაახლოებით, რა ვიცი, გამოვიარეთ ალბათ 4-3 კილომეტრი. ცხადია, როცა ძალიან დიდი სიჩქარით დადიხართ და სწრაფად ანელებ და სწრაფად აჩქარებს მანქანას, მეტად დაიხარჯება ბატარეები. მაგრამ თუ მოულით და ნელაივით, ეკონომირად ივლით, გათბობას ეკონომირად გამოიყენებთ, იმიტომ რომ გათბობას აქ ეკო რეჟიმიც აქვს, კომფორტ რეჟიმიც აქვს, კომფორტ რეჟიმი ბევრად მეწვავთ, აგიწევთ პროცენტებს, თუ რა პროცენტებით ესე იგი მუშაობს, ანუ კომფორტს უშავთ და ბოლომდე აუწევთ, ეგრევე 100%-ზე ადის, აი ეს დაგვირთო და შესაბამისად უფრო მალე ჯდება ბატარეები. ანუ საკმაოდ კარგი მენიუ აქვს და აქ შეგიძლიათ დააგვირდეთ power flow-ს, ანუ ეს პედალს ფეხსაუშვებ მე, ედავთ რომ ბორბლებიდან ბატარეები იტენება, ხოლო როგორც კი დავაჭერ, ეგრევე ბატარეები აკლდება, ბატარეებს აკლდება ენერგია და მიდის ბორბლებში. ანუ პრინციპში შეგიძლიათ უბრალოდ live stream-ში მაგას აქ იწერთ, რომ ეხლა რო შეერთოთ მანქანა რამდენ საათში დაიტენება, 120 ვოლტზე რო შეერთოთ, 240 ვოლტზე რო შეერთოთ, საქართველოს 240-240 ვოლტი გვაქვს, ამისად მეორე საათი მშველობა, აქ რაღაც რეჟიმები შეგიძლიათ ჩართოთ, რომ საათს დაიწყოს ტენვა, ეგრევე დაიწყოს ტენვა თუ თქვათ რაღაც რამდენიმე საათში. და ყველა საინტერესო page-ი აქ არის, ნუ ეს word-ი, სადაც შეგიძლიათ ნახოთ რამდენი კილომეტრი გაიარეთ ბატარეები, რამდენი კილოვატ-საათი მოიხმარეთ, lifetime რამდენი აქვს მანქანას წვა, ანუ 2.1 ლიტრი აქვს ამ მანქანას lifetime-ის წვა, ანუ რაც არსებობს, ასე ვთქვათ. რაც პრინციპში ძალიან ნორმალურია. და როდესაც ეს ელემენტები დაჟდება, მე უკვე ლურჯ ფრად გამოისახება ის კილომეტრების ის რაოდენობა და ის პროპორცია, რომელიც ბენზინით გაიარეთ.
საბოლოო ჯამში მანქანა გამოიყურება ძალიან ლამაზად, როგორც თუ გითხარით, არის ეფექტური, ანუ აშკარად ეტყობა, რომ ნამუშევარი აქვს ამ მანქანაზე დიზაინერებს. ეს მანქანა ერთ-ერთი გავს Opel Ampera-ს, რომელიც პრინციპში იგივე მანქანა არის და Opel-ი არის ამის ბაზაზე აწყობილი, თუ ეს არის Opel-ის ბაზაზე აწყობილი, ზუსტად არ ვიცი. მანქანის საბაზრო ღირებულება ვახსენე უკვე და კიდევ გავიმეორებ, რომ არის დაახლოებით $7,000-დან $8,500-ამდე ამ წლოვანების 2012 წლიანი, 2011 წლიანი და 2013 წლიანი, ანუ 2011-დან 2013 წლამდე. შემდეგ უკვე ახალი მოდელები მოდის, რესტაილინგები, რომელიც ბევრად მეც არ გადიან, ანუ დაახლოებით 10 კილომეტრით მეტი შეიძლება გაიარონ, მაგრამ ბევრად ძვირი ღირს, ზოგი უფრო მეც ატარებს, ზოგი საერთოდ რაღაც წყნეთის დაღმართიდან დაეშვება ხოლმე და გორაობაში იმ კილომეტრს გადის, მერე ჯგუფში ხალხს აშურებს, რომ აი ჩემი მანქანა 120 კილომეტრს გადის, როცა რეალურად გადის 60-70 და რაღაც არასწორ აზრებს ქმნის ამ მანქანასთან დაკავშირებით. რეალურად ეს მანქანები გადიან დაახლოებით, აი მაქსიმუმ ყველაზე კარგ შემთხვევაში 70-80 კილომეტრს, არ არის სტაილინგები გადიან მაქსიმუმ 70 კილომეტრს, ისიც კარგ ტემპერატურაში ზაფხულში, როცა ძალიან არ ცხელა. ну 7500 დოლარად დაახლოებით იყიდით, ძალიან კარგ ვარიანტს. მაგალითად აი ესეც, როგორიც მე მყავს, ტყავის სალონით, შავი სალონით, გარედანაც შავ ფერს, კარგ მდგომარეობაში. გირჩევთ, რომ სანამ ამ მანქანას იყიდით, აუცილებლად შეამოწმოთ ანტიფრიზ ხომარ აპარებს, შეამოწმოთ, ასე ვთქვათ, ხადავოიზე, იმიტომ რომ ამ მანქანის ნაწილები არც თუ ისე იაფეხი, შეამოწმოთ, რამდენად კარგი ხადავოი აქვს მანქანას და შეამოწმოთ ზეთის დონე, ზეთს ხომარი კლებს, რავი, იმიტომ რომ ეს მანქანა თუ ზეთს იკლებს, ამიზეთი მაინდამაინც იაფი არ ღირს და მუდმივი სხვა რომ მოგიწიოთ, ძალიან ბევრი დაგიჭდებათ. სხვა პრინციპში მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია. იმედია საინტერესო იყო ჩვენი ტესტ დრაივი, ვეცდები რომ უფრო დავიხვეწო და უფრო საინტერესო ტესტ დრაივები შემოგთავაზოთ მომავალში. დააკომენტარეთ ვიდეოს ქვეშ რომელი მანქანის ტესტ დრაივი გსურთ რომ შემოგთავაზოთ და ვეცდები რომ საინტერესო ვიდეო ჩავწერო და ლაიქით თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ძალიან საინტერესო შეთავაზებებს და ვიდეოებს დავდებ ძალიან მალე. მადლობა რომ გვიყურებთ.